საკანონმდებლო ორგანოში ხვალდაზე რიგარეშე სესიებია დაგეგმილი, სადაც ყველა ისაკითხი განიხილება, რომელიც მეორე მოსმენით უკვე მიღებულია, თუმცა დამტკიცება საგაზაფხულო სესიებზე ვერ მოესწრო. ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელზეც კანონმდებლები იმსჯელებენ, პარტიების დაფინანსება და იპოთეკით დატვირთული ქონების აღსრულების პროცესის შეჩერების საკითხებია. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები უნდა შევიდეს და განხორციელდეს. ამავდროულად ჩვენ გეგმავთ რიგარეშე სესიაზე მესამე მოსმენის საკითხების დასრულებას. ასევე დაგეგმილია კანონპროექტი აღსრულების შესახებ, კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ მისი განხილვა.